საქართველოს ერთ-ერთი უძველესი პარტიის სახელით, რომელიც ბიულეტენში არის წარმოჩენებული როგორც სახალხო პარტია ნომერი 32, პარტია, რომელიც ეფუძნება მთლიანად ილია ჭავჭავაძის პოლიტიკურ ღირებულებათა სისტემას, არის ქრისტიანო-დემოკრატიული იდეოლოგიის მიმართულების, ეროვნულ-ქრისტიანულ ფასეულობაზე მდგომი, პროდასაული, მემარჯვენე ცენტრისტული ძალა. Partia, რომელსაც უდიდესი წვლილი მიუძღვის საქართველოს უახლოეს ისტორიაში, იყო მრავალი ეროვნული მოძრაობის დროს თუ დისიდენტური მოძრაობის დროს მრავალი აქციის ორგანიზატორი, საპარლამენტო მუშაობის დროს ერთ-ერთი გამოკვეთილი ფრაქცია ყავდა მას და მუდმივად იყო ავანგარდში პოლიტიკური ცხოვრების. Სამწუხაროდ ბევრისგან განსხვავებით ჩვენ არ ჰქონდა დრო და საშუალება ჩვენი პროგრამის წარმოდგენის და ამიტომ სარგებლოთ ამ შემთხვევით და მადლობას ვეუბნებით საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომ თუნდაც ორი წუთი გამოსცადეთ. Ჩვენი პროგრამული თეზისების მიხედვით სახელმწიფოს რესურსის პრიორიტეტების განაწილების გზით სისტემაში იქნას მოყვანილი ეკონომიკური ზრდის ახალი სამუშაო ადგილების შექმნისა და სოციალური დაცვის ეფექტური პროცესი. Ამასთან ერთი საინტერესო ნაწილიც არის კანონი დიასახლისების შესახებ. Დიასახლისებს უნდა მიენიჭოთ პროფესიული სტატუსი და მათ სახელმწიფომ უნდა გადაუხადოს ხელფასი პენსია. Უფრო დეტალურად რომ გითხრათ თქვენ ამ ინიციატივის შესახებ. Nebismeri reformis განხორციელება ეს არის დამოკიდებული კრეფსით საკითხებზე. Salke ამოგლეჯილად ვერც ერთი თემა ვერ დარეგულირდება ქვეყანაში. Და როდესაც ჩვენ საუბრობთ ქონების საკითხთან დაკავშირებით, უმთავრესი პრობლემა აღდგება, რომ ჩვენი სახელმწიფო სოციალისტურად აზროვნებს, ხოლო მისი ხელისუფლება კაპიტალისტურად შოულობს ფულს. Აი ეს უნდა დაინგრეს. Ეს ერთი და მეორე უნდა იყოს ორიენტაცია ადამიანზე. Ადამიანი უნდა იყოს თავარი ზრუნვის ობიექტი და შესაბამისად სახელმწიფოს პრიორიტეტები აქ უნდა შემცირდეს. Ჩვენ საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო არ ზრუნავს. Აი მივიღეთ ჩვენ რაღაც ქონება, სახელმწიფო ქონება და ამას ხელისუფლება როგორც უნდა ისე ანაწილებს თბილისიდან ეკონომიკის სამინისტრო ყიდის თვითმმართველობას ჯერზეთ არც გვაქვს, მაგრამ რაც გვაქვს იმის გვერდის ავლი ჩხოროწყუში თუ ჩოღატაურში მიწას. Აი ეს უნდა დასრულდეს და მაქსიმალურად უნდა მოხდეს თითოეული მოქალაქის ჩართვა ამ პროცესებში. Ხოლო რაც შეეხება დიასახლის სტატუსს და იმ მასტიმულირებელ, შობადობის მასტიმულირებელ კანონთა პაკეტს, მიგრაციის შეზღუდვის კანონთა პაკეტს, ეს ერთნაირად უნდა იყოს განხილული და ჩვენი დიასახლისები, ჩვენი დედები თუ ბებიები უდიდეს შრომას ეწევიან. Ეს ადამიანები ფაქტობრივად დღეს ზრდიან მოსახლეობას თავიანთ შთამომავლობას, მაგრამ ეს ხო ქვეყნის სიმდიდრეა. Ჩვენ ეს უნდა შევხედოთ როგორც ქვეყნის მომავალი. Ამ ხალხს, ბებიებს და დედებს არ უნდა უწოდეს მონუშრომაზე უცხოეთში წასვლა. Მათ უნდა ქონდეთ საშუალება, რომ თავისი გამოცდილება და ცოდნა გადასცენ თავიან შვილიშვილებს და ის რაც ხდება დღეს ქვეყანაში, სუიციდის ფაქტები, ახალგაზრდებს შორის ასეთი სისასტიკე, სწორედ გამოწვეულია იმით, რომ მათ არ აქვს საშუალება ოჯახურ სითბოში მიიღონ ის უნარჩვევები, რომელიც მომავალში მათ დაჭირდება ცხოვრებაში. Ორი გაერთიანება სახალხო პარტია ნომერი 32 თავმჯდომარე მამუკა გიორგაძე. ბატონო მამუკა, განათლების მიმართულებით როგორია თქვენი ხედვა გისმენთ? განათლების მიმართულებით ისე როგორც სხვა მიმართულებით უმთავრესად ჩვენ წინაშე დგას ფუნდამენტალური პრობლემები. დამოუკიდებლობის 30 წლის თავზე კი უნდა გავაცნობიეროთ, რომ საბჭოთა სისტემის რეფორმირება შეუძლებელია. ის უნდა დაინგრეს და მის ადგილას აშენდეს ახალი. Დღეს არც საკანონმდებლო, არც პრაქტიკული ბაზა არ არის იმისათვის, მზად, რომ ჩვენ თუნდაც იმ კეთილშობილურ მიზნების განხორციელებაზე ვისაუბროთ, რაც აქ ამ სტუდიაში ითქვა. Რა მაქვს ხედველობაში? ჩვენ საკანონმდებლო ბაზა ჩავხედოთ, ჩვენ არ ვზრდით საქართველოს მოქალაქეებს ჩვენი კანონმდებლობით. კანონი განათლების შესახებ არ ზრდის საქართველოს მოქალაქეს. Მეორე მომენტი, რომელიც გვაქვს ჩვენ, არის სრული უნდობლობა განათლების სისტემის მიმართ. Მაგალითისთვის, რაც თუნდაც ხდება აი ახლა საარჩევნო პროცესში, როდესაც ბავშვები, მშობლები და პედაგოგები როგორც საარჩევნო რესურსად არის გამოყენებული როგორც საბჭოთა კავშირის დროს. დღესაც ამ ხელისუფლების დროს, წინა ხელისუფლების დროს ხდება ზემოქმედება დირექტორებზე, პედაგოგებზე, დღესაც სიებს აგროვებინებენ მხარდაჭერთა და ასე შემდეგ. რა უნდა ასწავლოს ამ დირექტორმა და ამ მასწავლებელმა, რომელიც პოლიტიკურად არის შეზღუდული და არა აქვს შესაძლებლობა, რომ თავისი თავისუფალი აზრი თქვას სკოლაში. უნივერსიტეტებში
ai raunda gaaketos universitetma, ai romelsas titkos da vandobs ro gasses specialistis diplomi, ara da studentis miqebis upleba chamortsmeuli ak. Da, este eronul lui Gamos Tebit, Vadagrebul lui Eronul lui Gamos Tebit, Romelit Holot, Sakatolo și Tabengon, Rusicie, Șemurcenili, Swagan Harsat, am principii smihetit, Vigept, Studenț. Anu, Pacto Briva, Fit Martfeloba, Arasebobs, Uși Șroeba, Tremandeli Susi, Mașin Kudi, Ereva, Ușualot, am date să ulei, Sakmian Lobași, dar și am de gând că am perspectiva aset Schoreba Zarax, unde și ei sualosesc. Ახალხო პარტია ნომერი 32 თავ მჯდომარე მამუკა გიორგაძე ბატონო მამუკა თქვენი ხედვა საგარეო და სამეზობლო პოლიტიკის მიმართულებით როგორია ეს? საქართველოს საგარეო ორიენტაცია საუკუნეების წინ გადაწყვიტეს ჩვენმა წინაპრებმა და მისი იდეოლოგიური, პრაქტიკული, პოლიტიკური და ლამი საკანონმდებლო დოკუმენტები შექმნეს. საბოლოო ჯამში ეს მუშაობა და ასრულა წმინდა მეფე ვახტანგ გურგასალმა და მან მიიღო ეს საბოლოო დადასტურებული გადაწყვეტა. მას შემდეგ საქართველოს ორიენტაცია კითხვის ნიშნისთვის არ დასმულა არც ერთი ოდნავ მაინც საპატივცემულო ქართველი მამულიშვილისათვის. დიახ, ეს იყო სწორედ ტიპოლოგიურად ჩვენაირი სივრცისკენ სწრაფვა. Ეს იყო სწრაფვა იმ სივრცისკენ, რომელიც ეკონომიურად იყო და არის წარმატებული, სადაც არის ადამიანის უფლება დაცული, სადაც არის თავისუფლება მაქსიმალურად გარანტირებული და რომელიც მიუხედავად იმისა, რომ გეოგრაფიულად ჩვენთვის შორს არის, ტიპოლოგიურად ყოველთვის კულტურით, ცივილიზაციით, აზროვნებით, განათლებით, შემოქმედებით, ხელოვნებით ჩვენ მუდმივად ჩვენ თავს ჩვენი წინაპრები თვლიდნენ. Ai მხოლოდ დღეს მას შემდეგ, რაც 801 წლიდან დაიწყო საქართველოს ოკუპაცია და თავისი სახე დაკარგა საქართველომ, შემდეგ დადგა ეს კენჭი, ასე ვთქვათ, საჭოჭმანოდ. Ეს ერთი მომენტი. Და მეორე მომენტი, მუდმივად ყოველთვის იყო გარანტირებული, გარანტირებულა დაცული ჩვენი თვითყოფადობა, ჩვენი სპეციფიკური ინტერესები. Მიუხედავად იმისა, რომ ტიპოლოგიურად ერთნაირი ქვეყნები ვართ, ერთნაირი ხედვის ადამიანები ვართ, მაინც სხვადასხვა გარემოში ცხოვრობლები, მაინც ზოგიერთ საკითხს განსაკუთრებულად აღვიქვამთ და შესაბამისად ჩვენი თვითყოფადობის და სპეციფიკური ინტერესების სრული დაცვით, სწორედ ჩვენი გზა არის დასავლეთისკენ, უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, სრულატლანტიკური ალიანსისკენ, ევროკავშირისკენ და მივაქცევდი ყურადღებას Კავკასიის, კავკასიის ურთიერთობაში ჩვენი ლიდერის ფუნქციის აღებას. Მადლობთ. Ამჯერად სახალხო პარტია ნომერი 32 თავმჯდომარე ბატონი მამუკა გიორგაძესთან მექნება პირველ რიგში შეკითხვა პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში, ვისთან მიიჩნევთ დასაშვება თუნდაც თემატურ თანამშრომლობას ბატონო მამუკა და ვისთან გამორიცხავთ? გისმენთ? დღეს შექმნილი პოლიტიკური ვითარების მთავარი პრობლემა გახლავთ ის მონოპოლიზებული პოლიტიკური სამყარო, რომელიც გვაქვს. Დღეს ჩვენ ვხედავთ სპექტაკლს თითქოს დაპირისპირებული მხარეების, რომელიც ფაქტობრივად ერთი და იგივე პოლიტიკურ სპექტს წარმოადგენენ. ჩვენ ეს ჩვენ წყალზე გვაქვს გამოსწილი. Დღეს დაპირისპირებული ძალები განფენილი სხვადასხვა პოლიტიკურ სახელწოდებების ქვეშ, ყველა ერთად ებრძოდა სახალხო პარტიას 20 წლის წინ და 30 წლის წინ. Ეს განფენა გამოწვეულია იმით, რომ შეივსოს ანტურაჟით ორი მთავარი მოთამაშის, ფსევდო მთავარი მოთამაშის ანტურაჟით შეივსოს პოლიტიკური ჯგუფები და შესაბამისად წარმოაჩინონ ისე, რომ თითქოს პოლიტიკურ ბაზარზე, პოლიტიკურ მარკეტში ყველანაირი პროდუქცია წარმოდგა. სინამდვილეში ეს არის ერთი და იგივე მასალისგან დამზადებული, ასე ვთქვათ, პროდუქტი, უბრალოდ შეფუთვაა განსხვავებული. Ამიტომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მივდივართ პარლამენტში იმიტომ, რომ ითქვას მართალი სიტყვა, ითქვას ის სიტყვა, რომელიც ამ თამაშს დაშლის, ითქვას ის სიტყვა, რომ არ მისცემს სპეკულაციის საშუალებას, არ მისცემს იმის საშუალებას, რომ წინა 8 წელი თუ ახალი 8 წელი, რომელიც თითქმის ერთი და იგივეა ჩვენთვის, რომ კიდევ გაგრძელდეს, არ მისცემს იმის საშუალებას, რომ სპეკულაცია მოხდეს ისეთ ცნებებზე, როგორიც არის სამშობლო პატრიოტიზმი, პროგრამა, თემა აფხაზეთი. 20 წელია სახალხო პარტია არ არის პარლამენტში, აფხაზეთის საკითხი არ განხილავს.
განხილულა. თითქოს ეს ჩვენი პრივატული თემა იყო. ცხინვალი საკითხი არ განხილულა. Არ განხილულა მრავალი მნიშვნელოვანი საკითხები. Აი სოციალურ პოლიტიკაში მაგალითად ორივე მხარე მიმული უბრალოდ მიმართულია იქითკენ რომ სოციალური დახმარება მიება ქონებას, არა შემოსავალს, არამედ ქონებას. Მოქალაქე გაწირეს, სტიმულირება ხდება სიღარიბისკენ. Და დღეს მოქალაქე ფიქრობს როგორმე რა შეიძლება ნაკლები ქათამი მყავდეს, იმიტომ რომ არ დაუკარგო შემწეობა. Სახელმწიფო მოიხსნა მოქალაქეზე პასუხისგებლობა. Აი ეს სისტემა უნდა დამთავრდეს და სახალხო პარტია იყვის ამის შესახებ და შეესწება რომ დაამთავროს ეს სისტემა. Გმადლობთ. ბატონ მამუკა, გესმით. Მადლობთ. Ჩვენი უმძიმესი ყოფის სათავე გახლავთ ის რომ სამწუხაროდ დამოუკიდებელ საქართველოში ვერ დავასრულეთ საბჭოთა ბოლშევიკური მართვის მახინჯის სისტემა, როდესაც მხოლოდ ერთი ჯგუფი ან ერთი პიროვნება პროცესების წარმართველი თავის სატელით ან ხელისბიჭ ორგანიზაციებთან თუ პიროვნებებთან ერთად. Სამწუხაროდ ჩვენთან პოლიტიკური ინფრასტრუქტურა ვერ განვითარდა. Თვითმარი თვითმართვადი პოლიტიკური პარტიების დეფიციტია მიუხედავად იმისა, რომ თითქოს და მრავალი პარტია რეგისტრირებული, რომელთა უკანაც ასათოვის კლანი დგას და შესაბამისად პოლიტიკოსი რო ქვია სამწუხაროდ იმ ადამიანთა უმეტესობა ან პარტია რო ქვია იმ ჯგუფთა უმეტესობა ერთი პოლუსიდან მეორე პოლუსზე ისე იცვლის პოზიციას, რომ თვალსაც ვერ მოასწრებ, რომ შეხედო და მომრავლდა 1000 პალოზე მიმული ადამიანთა თუ პოლიტიკოსთა რიცხვი. Ამიტომ ხმამიეცი სახალხო პარტიას 32 დავამთავროთ ის რაც ხდება, იგივე რომ არ გაგრძელდეს. Ძალიან დიდი მადლობა.